Hey, Tawa! Aha, Shenia. და ხო დელი ძმა ხლა გააკეთა ის რაც არასოდეს გაუკეთებია ჯარმის დარტყმის უფლება დაუთმო სხვას. ეხლა ჯოტია თავას აქვს შანსი გახდეს ამ მატჩის ნამდვილი გმირი. ამ პატარა ბიჭზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. მიდი, მიდი, მიდი. საყრდენი ფეხი ბურთან ახლოს ჩაუდგი და მეორე ქვემოდან ამოსხებებია. მიდი ბებია როგორც გასტავლე ისე. გოლ! შახლებია მაგარი ხარ. ჩემი ლომი ხარ.